მასშტაბით ძალიან მნიშვნელოვანია. ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი სამუშაო ვიზიტით გერმანიაში გაემგზავრა. ვიქტორ დოლიძე 9-12 ნოემბერს უსაფრთხოებისა და საგარეო პოლიტიკის საკითხებში გერმანიის ფედერალური კანცლერის მრჩევლის მოადგილეს, საგარეო საქმეთა სამინისტროს, პოლიტიკურ დირექტორს, გერმანიის პარლამენტში მმართველი პარტიის წარმომადგენელს და გაეროში გერმანიის ყოფილ ელჩს შეხვდება. როგორც გამგზავრებამდე მინისტრმა განაცხადა, შეხვედრებზე საქართველოს ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაციის აქტუალურ საკითხებს, ასევე 24 ნოემბრის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტისთვის მზადების პროცესს განიხილა. გერმანია არის ჩვენი უმთავრესი პარტნიორი ევროპაში. ფიქრობ, რომ ანალიტიკურ ცენტრებში შეხვედრები, საგარეო საქმეთა სამინისტროში, ბუნდესტაგში, მიუნხენის კონფერენციის ხელმძღვანელობასთან და ასე შემდგომ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები, რომლებიც აუცილებლად წარადგება როგორც ინტეგრაციულ პროცესებს, ასევე ჩვენი ქვეყნის ორმხრივ